საღამშუდობის ბიემის გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურსს, რომელსაც ბეკა ბაციკაძე გაუძღვება. 2023 წლის პირველ კვარტალში ბიზნეს საქმიანობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ხელშემშლელი ფაქტორი ადმინისტრაციული და სამართლებრივი ბარიერებია. ბაგის ინდექსის მიხედვით აღნიშნულ პრობლემას კომპანიათა 50% ასახელებს ხელშემშლელად. რაც შეეხება ბიზნეს კლიმატის მაჩვენებლებს, ინდექსის მიხედვით ბიზნეს კლიმატის მაჩვენებელი წინა კვარტალთან შედარებით გაუმჯობესდა და 46.8 კულა შეადგინა, რაც კომპანიების მიერ ბიზნესის მიმდინარე მდგომარეობის დადებითად შეფასებით ოპტიმისტური მოლოდინებით არის განპირობებული. კვლევის ფარგლებში გამოკითხული კომპანიები ერთიანდება 4 სექტორში: ვაჭრობა, მომსახურება, მრეწველობა და მშენებლობა. საგულისხმო, რომ ბიზნესის მიმდინარე მდგომარეობა ყველაზე დადებითად ვაჭრობის სექტორმა შეაფასა, სექტორებს შორის ყველაზე ოპტიმისტური მოლოდინი კი მშენებლობისა და მრეწველობის სექტორებში დაფიქსირდა. საქართველოს ხელისუფლებას არ სჭირდება არავის იძულება, რომ შეასრულოს 12 რეკომენდაცია, მათ შორის არც მედიის. ასე უპასუხა დღეს ვიცე-პრემიერმა თია წოლუკიანმა მთავრობის ხდომის შემდეგ BMD-ის კითხვას, რომელიც იმ შუალედური ანგარიშის გასაჯეროებას ეშეეხებოდა, რომელსაც ევროკომისია გაზაფხულისთვის მოამზადებს. Upro met spiem de stau redactori Telara Gelandia Gotquis Romanis Guirteba Pirda Prieterši Telara Sagamom Shidobis Sagamom Shidobis Rogorc Vici Mtavrobis Slomis Shemde Kho Tia Tsulukiani Chamovida Medis Kitkhobis Apasxot Diex ase iqo svatashoris aghsanishnia rom sxdomis daatsqebamde arts premiers gauketebia traditsiuli ganzkhadebebi rats shekheba Tia Tsulukians khonda sashvoleba mistvis ori kitkhva dagvesva erti rogorc kulturis ministristvis da meore rogorc vicepremieristvis sakme is aris rom gasul qvirashi sakartveloshi mokmedma 16 არასამთავრობო ორგანიზაციამ ევროკომისარ ოლივერ ვარჰეის კანდიდატის სტატუსზე საქართველოს შესახებ შუალედური შეფასების გასაჯაროებას თხოვა. მიზანია ხელისუფლება ვაიძულოთ, რომ ბოლომდე შეასრულოს რეკომენდაციები. Თია წულუკიანმა დღეს კიდევ ერთხელ გაიმეორა ცნობილი ნარატივი, რომ ევროკავშირი საქართველოს მოექცა უსამართლოდ, როცა შარშან კანდიდატის სტატუსი არ მოგვანიჭეს. თავად შუალედური დასკვნის გასაჯაროებას კი მინისტრმა, ვიცე-პრემიერმა ტექნიკური დეტალი უწოდა. Tu eurointegrației gzaze, raime ეკუთვნის Moldovas, რომელსაც დიწარმატებებს უსურვებთ, თუ raime ეკუთვნის ამ გზაზე Ucrainas, რომელსაც მშვიდობას, განვითარებას და გამთლიანებას უსურვებთ, იგივე არანაკლებ იგივე ეკუთვნის ამ ქართველ ხალხს, რომელიც ამ ორ ქვეყანაზე მეტად პროგრესულია, მეტად განვითარებულია და რეფორმების მხრივ გიგანტური ნახტომები აქვს ბოლო 10 წლის მანძილზე. Გაკეთებული. Შესაბამისად, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ამ გზაზე მოძრაობა და ევროკომისიასთან და სხვა სტრუქტურებთან ერთად თანამშრომლობის რეჟიმში მიიღოთ შესაბამისი გადაწყვეტილებები, მათ შორის გასაჯეროებასთან დაკავშირებით. Საქართველოს ხელისუფლებას არავისი იძულება, მათ შორის არც თქვენი. Არ სჭირდება იმისთვის, რომ შეასრულოს 12 რეკომენდაცია. BMG-ს მეორე კითხვა კი შეხებოდა ბლექსი არენაზე წელს დაანონსებულ მსოფლიო დონის ვარსკვლავების კონცერტებს. როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა ერთ-ერთ მთავრობის ხდომაზე თქვა, შარშან შემდეგი ორი წლის განმავლობაში ამისთვის 70 მილიონი ლარი უნდა დაიხარჯოს. კონცერტები კი პრემიერის ანონსის მიხედვით წელს მაისის ბოლოდან უნდა დაიწყოს. ვიცე-პრემიერს ვკითხეთ, როდის გახდება კონცერტების კალენდარი ცნობილი, რადგან ტურიზმის ბიზნესის წარმომადგენლები ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ბიუჯეტიდან კონცერტებზე ფულის დახარჯვა შეიძლება მაშინ ქონდეს აზრი, როდესაც მათ შესახებ წინასწარაა ცნობილი და ბიზნესი დამატებითი უცხოელი ტურისტების მოზიდვას ახერხებს. თია წულუკიანმა ბლექსი არენას მენეჯმენტი დღეს შეაქო, მაგრამ ისაუბრა იმაზე, თუ რატომ შეიძლება ვერ ჩატარდეს საერთაშორისო ვარსკვლავების კონცერტები წელს საქართველოში. კითხვის ნიშანი, რაც მაშინ არსებობდა, ერთადერთი იყო ის, რომ უკრაინაში მიმდინარე ომიდან გამომდინარე მიიღებდა ესა თუ ის მაღალი დონის შემსრულებელი და უბრალოდ მისი აგენტი, ან მისმა აგენტმა შეიძლება არ მიიღოს გადაწყვეტილება, რომ ნება დართოს, ასე ვთქვათ, მისი პასუხისგებლობის ქვეშ მყოფ ხელოვანს, რომ ჩამოვიდეს იქ, სადაც მათი გაგებით შეიძლება იყოს ომიანობის რისკი. Ჩვენს ქვეყანაში ეს რისკი ყოველდღე არსებობს და ეს არის ის მთავრობა, რომელიც ამ რისკს ყოველდღე ნეიტრალიზაციას უკეთებს.
BMG ცდება Blexi Arena-ს მენეჯმენტისგან მიიღოს უფრო კონკრეტული და მეტი ინფორმაცია ამ საკითხზე და ბოლოს დღეს თეატრ ლუკიანს მედიამ ასევე ჰკითხა შესაძლო საკადრო ცვლილებაზე, რომლის თანახმად შესაძლებელია მან ჯანდაცვის მინისტრის თანამდებობა დაიკავოს, რასაც თეატრ ლუკიანმა სპეკულაცია უწოდა და თქვა, რომ არჩევნებამდე კულტურის სამინისტროდან წასვლას იც არაპირებს. ბექა. Mădlobă este la regulantie i-o ganovdu, psac miscurs, trisfate, mebi, delisis, metros, mim de baed, mraul funcțiuri, complexis, mșenebulovis, proiecti, drista, strict, șim, dabrun, da, complexis, ca, gig, mare, biti, da, aleba, sa, care, bulostan, ucoșeta. Proiectis, mihaduit, prav, ca, șire, bise, teritoria, zem, mraul, binieni, sa, scorebeli, comerciul, da, scoate, pistat, se, bulebe, bise, moțoba, ganihileba, proiectis, tam, coeti, compania, Delisi Development, iar pro concretul la tura igmeba Delisi Metros mim de bare teritoria zera s-a îmbovenat în sunt partobis. Mesa cu trei bitar au adept și unde gan hortil des proiecte, anu că Johad Zegurte, bate mis detale bitar anu că s-a om și dobis. Pe că Delisi Metros mim de bare teritoria zgarnu tarabis în celoba, guaxo cerchi de ureta zervați îl stai. Cum mașin teritoria zemra o funcțiuri complexis și nebloba compania Niba Invest Surda. Tu za proiecte romanizorie ta zervați îl stai, orice lice ci și certa. Proiecte smori gigațoți hlebis celoba, o cu ureta stecusnet îl smagram sac pe bolom de mașini mi-vide. Am jurat Delisi Metros, mi-am debarat teritoriul Ganvitare, Bisurul, Delisi Development, Saxonul, Sadigil, Zesat, Horebeli, Comerțiul, de sau Pise, Parte, Bismut, Slobasurs. Rogor Circoe, Vahnișul, teritoriul Nazils, Isel Plops, compania Shipples, Delisi, Romli Samet, Horeo, Sapčos, Cevri, businessmeni, Pakur, Kiguradze, Rogor Kiguradze, BMG, Stan Ambops, Is Proiectis, Ganhort, Celebas, Am jurat Delisi Development, Tanertat, Stilops, Misit, Mit Proiectis, Savar Auto, Sa Investiție, Mutsuloba, 8 milioane dolari. Ești partenerul și poți să delisi, să delisi de Europa, te metie să arăperi aratic. Slavu, slavu, iar arunc, slavu, mi-l mai chiar și mă duc. Și în compania zilita dat condă s-a proiectat în de ce am pasul riscă vlebe vihaui zilita dat proiectire bază de martua, să martua și avara ward proiectis, tavari arhitecturii să mă vor cerce robi. Bădă nu bagur, rar au denumit investiția să urăb să hlaiesc proiectii, era proiectit scactu, țart geniliu. Da, hlăbit 8 milioane. Șene blobi suadă, m-am dat afăvit organizat la Hevaria, ghide Saciro, mi s-a trimis rog, da, sunt de se subă la perimagram, m-am dat de Saciro, proiect, și da, hrăvați. Rece Heba Tawad Delisi Development, Romul Mazahnișnul Teritoriu, Gigmare Pititaul, Bizdamt Kitsebis Mizni, Transport, Sada Urban, Uliganul Tarabis, Sagintos, Mimarta. Șepa să Delisi Development, Sam Zdat Procentien Cils, Gheorghe Avlașul, Holod Zdat Procentien Cils, Israelis Mokalake, Johanan Eligula, Plops, Johanan Eligula, Kitawis Mori, Șepa să Delisi, Romul Sam Teritoriu, Nacelis Mesakutria, Samet Horeus, Apčus Tauș Domaria. Rogor, Șepa să Delisi Development, Sam Zdat Procentien Cilis, Plobeli, BMG Stanac, Hadeb, Samet Abzet Teritoriu, Sam Șepa. Nebloc mom zadebis procesi mim dinareobs, misit kmit gegmarebiti davaleba shetanxmebulia, tumtsa mas shemdeg rats ganashenianebis regulirebis gegma shetanxteba, gadaqdeba ushualot partis mesakutraebi ganakhortsieleben proekts tu proekt investitsias tu akhali investoris mozieba gaxteba saciro. Chven stilobt ubralot am situatsiashi gavargviot da davadginot ra motsulobebis ra აშენების რა შესაძლებლობის და პერსპექტივის მიღება არის შესაძლებელი მერის სამსახურიდან. ხოლო ამის შემდეგ გაირკვევა უკვე ინვესტირების საკითხი, ვინ შეიძლება იყოს ინვესტორი, რა თქმა უნდა, ნიბა ინვესტი თუ აიღებს ამას თავის თავზე ბუნებრივია, თავის თავად სადია ნიბა ინვესტი შეიძლება იყოს, ან ნებისმიერი სხვა რაზედაც უკვე მესაკუთრეები თავად შეთანხმდებიან. ნებისმიერი მესაკუთრის ინტერესს აქ უნდა წარმოადგენდეს, რომ რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, მოხდეს საბოლოო ჯამში აი აქ შენებლობის განხორციელება და ჩვენ ამას ვუწყობთ ხელს, რომ წინაპირობები საამისოდ შევქმნათ. Რაც შეეხება პროექტის დეტალებს, რომელიც ამ ეტაპზეა ცნობილი, წარმოადგენელი გეგმარებით დავალების მიხედვით ტერიტორიაზე არსებული შენობების დემონტაჟი უნდა მოხდეს, მათ შორის პროფკავშირების შენობისაც. თუმცა დაგეგმილია პროფკავშირების შენობაზე არსებული მოზაიკის შენარჩუნება და მისი ერთ-ერთ საპროექტო ობიექტზე მოწყობა. ასევე აღნიშნულ ნაკვეთებზე სპეციალური ზონალური ნებართვის ფარგლებში მოხდება საცხოვრებელი ფუნქციის გადამეტება 75%-მდე, დამკვეთი კი ამის სანაცვლოდ თანახმაა შესაბამის მაკომპენსირებელ ღონისძიებებზე. Როგორც თბილისის გენგეგმის ავტორები აცხადებენ, მსგავსი ტიპის ცვლილებებს თბილისის მერიამ განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციოს, რადგან ამ მიმართულებით კანონისთვის გვერდის ავლა ბოლო პერიოდში ხშირად ხდება. მათი თქმით, აღნიშნულ პროექტთან მიმართებით მთავარი გამოწვევა დადგენილი პარამეტრების დაცვა იქნება. როგორც ისინი ამბობენ, ტერიტორიაზე არ უნდა მოხდეს კაური და კასამი კოეფიციენტების გადამეტება. ჩვეულებრივში თუ გადავიყვანთ რაღაცის კომპენსაციის სანაცვლოდ რაღაცის გაკეთებას, პარამეტრების გადაჭარბებას და გადამეტებას,
uargumento, dar are argumentații care și aia, am așa că nu am să mă unde moveri. Acum vreau să de vert energie ar la parat, am nevoie de mai multe, mă zero comerții, de așa cum vreau să cili, pos, patra gata, irat, șetfulili, nu să cum vreau să cili, pos, vidre, cu at alus cu mega toalistine bule, cu abzor din gama în binare. Nu, este ca să toalistine pe lia, dar ca să meriam unde am vrut să am de tot soria, da, ai să-ți gata, mete pe pizza, cu am mai de mai are alus cu mega, idat cu at recomandire bule. Am etapă საკრებულო მაღნიშნული პროექტის გეგმარებით დავალებას დადებითი შეფასება მის და შემდეგი ეტაპი უკვე უშუალოდ გერგეს შეთანხმებაა, რომელზეც დასტურსაც კომპანიაში ორი თვის ვადა შეელოდებიან. სავარაუდოდ უკვე განაშენიანების რეგულირების გეგმის დამტკიცების შემდეგ გახდება ცნობილი. Უფრო მეტი დეტალი იმ პროექტთან დაკავშირებით, რომლის განხორციელების პირველი მცდელობა ჯერ კიდევ 15 წლის წინ დაიწყო. Madlobă Anuka Johadze, განაგრძოთ საქმის კურსი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ამოქმედების შემდეგ 10 წლის განმავლობაში 3 მილიონი ადამიანის 11 მილიონი სამედიცინო შემთხვევა 7 მილიარდამდე ლარი დაფინანსდა. ასეთია საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის 10 წლის შედეგები, რომელიც რადაც მინისტრის პირველმა მოადგილემ თამარ გაბუნიამ სახელმწიფო პროგრამის საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით გამართულ ღონისძიებაზე წარადგინა. Უწყების ცნობით საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამაში 2013 წლის დასაწყისში შესულმა ცვლილებებმა მნიშვნელოვანი და აუცილებელი სამედიცინო სერვისებისკენ საქართველოს მოსახლეობის 80%-ზე მეტს გაუხსნა გზა. Ამ წელიწადში სახელმწიფომ უმკურნალა 3 მილიონ მოქალაქეს, დაფინანსდა 11 მილიონი სამედიცინო შემთხვევა 7 მილიარდი ლარით. 2012 წელს ბიუჯეტი იყო 70 მილიონი ლარი. 100,000 მოქალაქე სარგებლობდა ამ პროგრამით და ai magalitat medicamente vis program romelic guaks, holot 7000 lari cu gamă copil. Aha guaks, ateulubit milion lari, da, machoris, emateba, i sarmate reforma romelic cu gamă horțelit, ne gulis mu iapi medicamente programas, referentul paseps. Ceam și am atțelit aici, ce am ocala că e poelam, da zoga, ecusi miliard samas milion lari. Ceam dat cu izgareșe, ce uzile belie, ce în vizurul ჩვენს მოქალაქეებს. 2012 წლამდე პრაქტიკულად მიტოვებული იყო ჩვენი მოქალაქე. Მიტოვებული. Ამ პროგრამას კიდევ უფრო დავხვეწავთ, უფრო იზრდება ბიუჯეტი წლიდან წლამდე, ხედავთ ამ პროგრამის და ვფიქრობ, რომ ძალიან მალე ხარისხიც სამედიცინო მომსახურების ხარისხიც იქნება ძალიან მაღალი და ყველა ის საჭირო რეგულაცია რა ამ მიმართულებით არის გასაკეთებელი, ძალიან მალე უკვე მოგცემს შედეგს. Საქართველოს კონკურენციის ეროვნულმა სააგენტომ ფარმაცევტულ ბაზარზე 4 კომპანიის მიმართ მოკვლევის პროცესი დაიწყო. Როგორც კონკურენციის ეროვნული სააგენტოს მიერ გავრცელებული ინფორმაციის შენადგომ, საკითხი ეხება ქრონიკული და ონკოლოგიური მედიკამენტების იმპორტიორი რეალიზატორი კომპანიების მხრიდან ფასების მკვეთრ ზრდას და სავარაუდო იდენტური ფასწარმოქმნის დაწესებას. Მოკვლევა საფუძვლად დაედო ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გასაჯაროებული ინფორმაცია და განცხადებები ფარმაცევტული კომპანიების ქმედებების კონკურენციის კანონმდებლობასთან თავისებადობასთან დაკავშირებით. Მოკვლევა ორი მიმართულებით დაიწყო, რაც დომინანტური მდგომარეობის შესაძლო ბოროტად გამოყენებას და კონკურენციის შესაძლო შეზღუდულ შეთანხმებებს გულისხმობს. საქმის კურსი ამით დასრულებულია. Მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.